ბატონ ირაკლი, მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის. ანუ უკვე ითქვა, რომ ირაკლი ღარიბაშვილის შეხვედრა ვოლოდიმირ ზელენსკისთან არის, ასე ვთქვათ, ამ ყველაფრის შედეგი, ამ შეხვედრის შედეგია მეგის ქარდავას ექსტრადირება საქართველოში. აი, შეგვიძლია ჩვენ გკითხოთ, რა ფასი გადაიხადა მეგის ქარდავას ჩამოყვანისთვის საქართველომ? რას დაუპირდით ასე ჩვენ უკრაინას, რომ უკრაინამ ბოლოს და ბოლოს ამდენი წლის შემდეგ გადმოგვცა მეგის ქარდავა, იმიტომ რომ 5 წლის განმავლობაში ის უკრაინაში იმყოფებოდა პატიმრობაში? Მადლობა მოწვევისთვის, მესალმები ტელემაყურებელს. აქ გარდა იმისა, რომ ამ შემთხვევაზე შეიძლება რა თქმა უნდა ამ კუთხით საუბარი, რა თქმა უნდა ირაკლი ღარიბაშვილის ეფექტიანი მოქმედებების შედეგია, მათ შორის ის, რას დღეს ვიხილეთ, კონკრეტული დამნაშავის გადმოცემა საქართველოსთვის, რაც წლების განმავლობაში არ ხდებოდა, ის მოხდა სწორედ ირაკლი ღარიბაშვილის პრემიერ-მინისტრობის პირობებში და რა თქმა უნდა მისი წვლილი არის უდიდესი ამ ყველაფერში. ამის გარდა უამრავი რამ ვიხილეთ, სულ რამდენიმე თვეა ის, რაც არის პრემიერ-მინისტრის თანამდებობაზე და სხვადასხვა მიმართულებით მან მიიღო ძალიან მნიშვნელოვანი სწრაფი გადაწყვეტილებები, რამაც უზრუნველყო ის, რომ ბევრი მიმართულები ჩვენ გვაქვს სწრაფი პროგრესი და ესეც იყო ამის მორიგი გამოხატულება. ბუნებრივია, უკრაინა არის ჩვენი მეგობარი სახელმწიფო, როდესაც საუბრობს ორი მეგობარი ქვეყანა, ორი მეგობარი სახელმწიფო, შესაბამისი ხელისუფალი ერთმანეთთან, ასეთ დროს ბუნებრივია იქ რაღაც მერკანტილური გარიგებები არ დგება. ეს არის ორი მეგობარი სახელმწიფოს ურთიერთობა. საქართველოს სახელმწიფო მეგის ქარდავას. ამაშია ზუსტად საქმე, რომ როდესაც გარკვეული მოლაპარაკება წარიმართება, მნიშვნელოვანია, რომ მოლაპარაკების მხარე იყოს ძლიერი და ძლიერად წარმოდგენილი და სწორედ ასეთი იყო ამ მოლაპარაკებში ირაკლი ღარიბაშვილი, ისო ღირსეული პარტნიორი მოლაპარაკებში ღირსეულ პრეზიდენტთან ვლადიმერ ზელენსკისთან. ამარტივად არის აქ ყველაფერი. არსებობს ასეთი მოსაზრება და ჩვენ გვინახავს მაგალითად მელნიკოვის кейსი, როდესაც ხდება საპროცესო გარიგება მსჯავრდებულთან და ის შემდეგ იწყებს ძალიან, ასე ვთქვათ, ბევრი ინფორმაციის გაცემას გარკვეული გარიგების სანაცვლოდ. შესაძლებელია თუ არა მეგის ქარდავასთან დაკავშირებით, რომელიც საკმაოდ მაღალ თანამდებობას იკავებდა ყოფილი ხელისუფლების პირობებში, 8 თუ 9 11 საქმეზე არის, მე მგონი, ბრალდებული ძალიან მძიმე საქმეებთან დაკავშირებით, კონდეს ისეთი ინფორმაცია, რომელიც მართულ გუნდს დაეხმარება აი ეს 9 წლის წინ დაპირებული სამართლიანობის აღდგენაში? მას ექნება რა თქმა უნდა უამრავი ინფორმაცია ერთმარტივი მიზნის გამო, რასაც ის აკეთებდა და ის აკეთებდა უმძიმეს რაღაცებს, ხო, უმძიმესი დანაშაულები აქვს მას ჩადენილი სხვადასხვა მუხლით, ყველაზე მძიმე მუხლებით არის ეს რეალურად გასამართლებული. რასაც ის აკეთებდა, ეს არის რა თქმა უნდა მეგის ქარდავას თვითშემოქმედება, ეს იყო დავალება უმაღლესი მაშინდელი ხელისუფლების მხრიდან. აქედან გამომდინარე ბუნებრივია, რომ მეგის ქარდავას ექნება უამრავი ინფორმაცია, თუმცა რა თქმა უნდა გარიგებების სანაცვლოდ ამ ინფორმაციის მიღება ეს არის საპროცესო გარიგება. საპროცესო გარიგება ხომ მიღებული სამართლებრივი ფორმა? რა შეხება ამას, ხო, სამართლებრივ პროცედურებს თუ ეხებით ჩვენ, ბუნებრივი ამაზე მე ვერ გაქცემთ ვერავითარ პასუხს, იმიტომ რომ ეს არის სამართალდამცავი ორგანოების კომპეტენცია. თუ საჯარო ჩაითვლება დამატებით სხვა დანაშაულების გასახსნელად რაიმე ტიპის რაღაც მოქმედების განხორციელება, ეს არ ვიცი, ეს არ არის პოლიტიკოსის გადასაწყვეტი, ეს არის სამართალდამცავი ორგანოების გადასაწყვეტი, რომელთა მიზანი არის დამატებით სხვა დანაშაულების გახსნა. ისინი ამ შემთხვევაში იმოქმედებენ რა თქმა უნდა სამართლებრივ პროცედურების შესაბამისად, მაგრამ არავითარ შემთხვევაში ეს არ უნდა გახდეს რა თქმა უნდა რაიმე პოლიტიკური გარიგების საკითხი. ანუ ელოდებით, რომ შესაძლებელია ახლა ის ალაპარაკდა ეს, იმიტომ რომ თან განაცხენებულია, ეს უნდა გვახსოვდეს მეგის ქარდავა, რომელიც ორჯერ საჯაროდ ხო უარყო ყოფილმა პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა. სააკაშვილი უგულავა და ასე შემდეგ. რასაც ისინი აკეთებენ არის ყველაფერთან ერთად ამორალური, ერთი მარტივი მიზნის გამო დავალების მიმცემები იყვნენ ისინი და დღეს ისინი ცდილობენ რომ ხელი შეიწმიდონ ამ კაცზე, რომელიც თავისთავად არის უმძიმესი დანაშაული, მაგრამ დამნაშავე, მაგრამ როდესაც შენ ცდილობ რომ ხელი შეიწმიდონ მხოლოდ ერთ ადამიანზე, ეს არის ამორალური. როცა ერთ საქმეში იყავი, ერთ უმძიმეს დანაშაულში იყავი ჯგუფში, ხო, ამ კაცთან ერთად მათ შორის, ხო, და როცა ცდილობ რომ მთლიანად მას შეაწმინდო ხელი, ეს, მაგრამ რა მორალზე ვსაუბროთ, როდესაც საქმე ეხება სააკაშვილის უგულავას და მათნაირ ადამიანებს? არა, უგულავამ ცოტა ხნის წინ ჩვენთან ეთერში თქვა, რომ საკუთარ შეცდომად მიაჩნია, რომ თავის დროზე, როცა ძალაუფლებაში ისინი იყვნენ, მეგის ქარდავასნაირებს ადგილი არ მიუჩნია. შეცდომები არ, დავალებებს ისინი აძლევდნენ. დავალებებს აძლევდნენ ასეთ ხალხს,
სააკაშვილი, უგულავა, ისინი იყვნენ სწორედ ლიდერები იმ უმძიმესის სისხლიანი რეჟიმის. ხო, ისინი იყვნენ დავალების მიმცემები და სწორედ ეგ არის ამორალური, რომ დღეს ნაცვლად იმისა, რომ ისაუბრონ საკუთარ უმძიმეს დანაშაულზე, და პირველ ხარისხოვანი სწორედ მათი დანაშაულია. დავალებებს აძლევდნენ, მე მგონი სააკაშვილს საქმესთან დაკავშირებით ბრალი არ აქვს წარდგენილი. ჩვენ ხო ვიცით ის რეჟიმი მთლიანობაში როგორ იმართებოდა. ეს იყო უმძიმესი ავტოკრატიული, ავტორიტარული რეჟიმი, რომელიც იყო მთავარი რეჟიმი, იყო მთავარი სისტემა, იყო მთავარი დამნაშავე ყველა იმ დანაშაულში, რომელიც მაშინ იყო ჩადენილი, მათ შორის კონკრეტულად მეგის გარდავას მიერ. როდესაც ასეულობით ვიდეო ჩანაწერი მზადდებოდა წამების გაუპატიურების და სხვა მსგავსი მძიმე დანაშაულის სამსახველი ვიდეო ჩანაწერი მზადდებოდა. ხო, ყველა ვიცით, რომ ეს იყო სისტემის პროდუქტი და ამ სისტემის სათავეში იდგნენ ზუსტად ეს ადამიანები. აქედან გამომდინარე, მათი ეს განცხადებები არის აბსოლუტურად ამორალური, გულისხმობს სააკაშვილს, უგულავას და ბევრ სხვას. ახლა რატომ არ არის სისტემის ბრალი, რომ 2014 წლიდან დღემდე მზადდებოდა, ასე ვთქვათ, პირადი ინფორმაციის მოპოვება ხდებოდა ადამიანების შესახებ, შემდეგ ხდებოდა ამ ინფორმაციის, ასე ვთქვათ, არ ვიცი, დალექვა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში, ამ ინფორმაციის გადამუშავება და შემდეგ ეს ყველაფერი წინასაარჩევნოდ საჯაროდ გამოვიდა და ძალიან მძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდნენ ის ადამიანები, ვისაც წარმოდგენაც კი არ ჰქონდათ, რომ უსმენდნენ, უთვალთვალებდნენ და მას შესახებ პირადი ხასიათის ინფორმაციას აგროვდნენ. ეს რატომ არ არის სისტემის ბრალი? კონტრასტი არის დღესავით ნათელი. ხო, ერთ შემთხვევაში იყო საუბარი ასეულობით ვიდეო ჩანაწერზე, რომელიც ასახავდა ადამიანების წამებას, გაუპატიურებას და შემდეგ ხელისუფლების მხრიდან ხელისუფლება აკეთებდა ამას, თვითონ იღებდა და თვითონ ინახავდა შემდეგ კასრებში. ეს არის ერთ მხარეს. და მეორე მხარეს არის რაღაც გაუგებარი ქაღალდები, სადაც წერია ტყუილის და მართალის, მთლიანობაში ტყუილ მართალი და სადაც საიდანაც ვერც ერთი საინტერესო ინფორმაცია ვერ ამოიგითხა ვერც ერთმა ადამიანმა. ხო, ერთ საინტერესო ინფორმაციაც კი აქ იმაზე ხო არ არის საუბარი, წამებაზე გაუპატრებელ კორუფციაზე და ასე შემდეგ. ასეთ რამეზე ხო საერთოდ არ არის საუბარი, მაგრამ ერთი საინტერესო დეტალიც კი ვერ ამოიგითხა საზოგადოებამ ამასთან დაკავშირებით. თუ რაიმე არის ავთენტური ამ ყველაფერში, ან რატო უსმენდნენ, ან რატო იწერდნენ, მერე რატო ინახავდნენ, ეს ხო აბსოლუტურად გაუგებია. ვიღაცამ ვიღაცას თანკურთხი წყალი მიუტანა, ვიღაცამ კანონის მიღება მოიგითხა. პირადი ხასიათის რა იყო? ანუ იქ იყო ზუსტად ასეთი ინფორმაციები, ხო, ნაკურთხი წყალი, კანონ პროექტის მიღება და ასე შემდეგ. ეს იყო პირადი ხასიათის. მე არ მოახდენ ახლა ამ ყველაფრის, ასე ვთქვათ, აფიშირებას, მაგრამ ამ ყველაფრის ატვირთვა სხვადასხვა მედია საშუალებებზე ხდება. პირადი ცხოვრებასთან დაკავშირებული ინფორმაცია მე იქ არ მომისმენია. მე რაც მომისმენია, იყო აბსოლუტურად უინტერესო ინფორმაცია ნებისმიერი ადამიანისთვის. ხო, მაგრამ რაღაც ნაწილს ხომ ადასტურებენ? რატო აკეთებდა? თუ აი რაც არის ავთენტური, იქ რაღაცები ჩანს, რომ შეესაბამება სინამდვილეს, ხო? ჩანს ეს. ეს აშკარაა. თქვენთან დაკავშირებით ასე მოხდა ასეთი ასეთ ჩანაწერი. ეს ნამდვილია თუ არა? ნამდვილია? აი რაღაცა ნაკურთხწველი მე თვალით არ მინახავს საერთოდ, ესეც ჩანაწერშია საუბარი. რაც შეეხება ჯვრის მონასტერთან გარევაჭრობის თემას, მახსოვს, რომ მაშინ არაერთ პოლიტიკოსთან იყო ამაზე საუბარი, რომ რაღაც მოსაცრებელი იყო ეს საკითხი და ასე შემდეგ. ანუ არის რაღაცეები, რაც სინამდვილე შეესაბამება, მაგრამ აქ მე ვერ ვთქვი, რომ რაღაცა საუბრის დეტალებია მოყვანილი თუ არ არის. ეს ნამდვილად არ შემიძლია გითხრათ. ანუ კონკრეტული მოცემულობა იყო, მაგრამ რაც შეეხება საუბარს ამაზე, მე უბრალოდ ვერ გეტყვით, იმიტომ რომ კონკრეტული ჩანაწერი არ შემიძლია გითხრათ. ეს არის საგამოძიებო უწყებებისთვის საინტერესო თუ არ არის საგამოძიებო უწყებები? აი ამაზე მქონდა საინტერესო. თუ რაიმე, ნახეთ, თუ რაიმე ავთენტურია აქ, რა თქმა უნდა, ამით გამოძიება უნდა დაინტერესდეს. ანუ თუ ავთენტურია ის ჩანაწერები, რომლებზეც არის საუბარი, თუ ერთი მაინც არის ავთენტური, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა საგამოძიებო უწყება უნდა დაინტერესდეს, იმიტომ რომ აქ არის იკვეთება კანონდარღვა, ან და ყოფილიყო სასამართლო წესით გაცემული ნებართვა მოსმენასთან დაკავშირებით, ან წინასთან, ან პოსტფაქტუმ. თუ რაიმე არის ავთენტური და ამაზე არ არის შესაბამისი წესით გაცემული ნებართვა, რა თქმა უნდა ამით გამოძიება უნდა დაინტერესდეს და მათ შორის უნდა დაინტერესდნენ იმით, თუ ვინ შეიძლება ყოფილიყო უშუალოდ პასუხისმგებელი ასეთი ავთენტური, ასე ვთქვათ, მასალების მოსმენაზე, შენახვაზე და ასე. თუმცა თქვენი მხრიდან უკვე დაასახელდა, ასე ვთქვათ, უაპელაციოდ შეიძლება ასე ითქვას სახელები და გვარები, ხომ? აი, მიხელ დაუშვილი იყო თქვენამდე ჩვენი გადაცემის სტუმარი და ის ამბობდა, რომ გამოძიება ერთი დღის დაწყებული იყო, როდესაც ქართული ოცნების წევრები ერთმანეთს მიყოლებით სავარაუდო ეჭმიტანელებს ასახელებდნენ. ეს რამდენად სწორი იყო? ან ეს, ასე ვთქვათ, ამ გვარ სახელების დასახელება
თქვენთან იურისტი ხართ ხო, კონსტიტუციონალისტი. თქვენ ყველაზე უკეთ იცით რამდენად არის ასე ვთქვათ დაცული და გამყარებული კონსტიტუციით ადამიანის უფლებებისა და ძირითადი თავისუფლებების დაცვა მთავარი ქვეყნის მთავარი კანონის მიხედვით. რამდენად სწორი იყო ჯერ რომ მტკიცებულებები არ არსებობს, გახარიას გვარსახელის დასახელება, კახა ქემოკლიძეს გვარსახელის დასახელება, ალექსანდრე ხოჯევანიშვილის. გეტყვით. ესე იგი ჩვენი მიღებული ეს კანონი, რომლის საფუძველზეც ხორციელდება კანონიერი მოსმენები ამ ქვეყანაში, ხო? ანუ კანონი არის ჩვენი მიღებული. ამ კანონის მიხედვით ჩვენ ვიცით ის ვინ არის ის რომელია ის ორი უწყება, რომლის ქვეშაც არის კონტროლი ამ სფეროზე. ასეთი არის ორი უწყება ჩვენს ქვეყანაში და რაც შეეხება ამ უწყებების შიგნით პერსონალურ პასუხისგებლობებს ამასთან დაკავშირებითაც გვაქვს სრული ინფორმაცია. ამ ყველაფერზე დაყნობი ჩვენ შეგვიძლია პერსონალიზებულად თქვათ რა, რომ თუ რაიმე ავთენტური იყო აქ ამ ინფორმაციებში, ვის კონტროლ ქვეშ შეიძლებოდა ყოფილიყო ასეთი უკანონო მოსმენა განხორციელებული. სუსის ქვეშ კონკრეტული პირი იქნა დასახელებული, მეორე უწყებაზე არ მინდა ეხლა დეტალურად საუბარი ერთი მარტივი მიზეზის გამო, რაზეც მოგვიანებით ალბათ შეგვიძლია ვისაუბროთ, მაგრამ არის ორი უწყების შიგნით იყო კონკრეტული პერსონალიზებული პასუხისგებლობა. ამასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, გამოძიება უნდა დაინტერესდეს პირველ რიგში ჩვენ პოლიტიკურ დონეზე, პოლიტიკური საუბრის დონეზე, რა თქმა უნდა, ჩვენს ვარაუდებს გამოთქვათ, მაგრამ რაც შეეხება დეტალურ ინფორმაციას, გამოძიებას, შესწავლას, ეს არის ბუნებრივია სამართალდამცავი ორგანოების საქმე. ამას ემატება საინტერესო, ის მე გუშინ გამახსენდა, ეს არც მახსოვდა, საინტერესო ინფორმაცია თუ აკვირდებით, უმეტეს შემთხვევაში, როცა არის საუბარი ამ ქაღალდებზე, იქ არის ერთი მხარე, საუბრის ერთი მხარე, ეკლესიის წარმომადგენელი. თუ როცები ყველა შემთხვევაში 100-ია, ხო? ორი წლის წინ ერთ-ერთ სასულიერო პირს ეუფეს ეპისკოპოსს ჰქონდა დაანონსებული, რომ კონკრეტული პოლიტიკოსი თავისი ქვეშევრდომების დახმარებით გეგმავდა სასულიერო პირებთან დაკავშირებით ინფორმაციების მოძიებას, მათ კომპრომენტირებას და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი ქმნის ერთიან ლოგიკურ ჯავს, რითაც ალბათ გამოძიება უნდა დაინტერესდეს. ანუ თქვენ ასახელებთ ორ კონკრეტულ უწყებას, სახელმწიფო უსაფრთხოების დეპარტამენტი და ოპერატიულ ტექნიკური, ასე ვთქვათ. მეორე შინაგან საქმეთა სამინისტრო. არა, მეორე უწყებას არ ვასახელებ. რატომ არ ასახელებთ? ანუ შეგიძლიათ კანონს განა, იმიტომ რომ რაღაც დასამალია, კანონს შეხედეთ და ნახოთ ვინ არის მეორე მაკონტროლებელი, ეს არ არის შსს. თუმცა ამ შემთხვევაში ეჭვი გაქვთ, რომ ორივე ამ სამსახურს აკონტროლებდა გიორგი გახარიას, ასე ვთქვათ, კადრი? კი, ორივე პერსონალიზებულ პასუხისგებლობაზე როცა არის საუბარი, ორივე შემთხვევაში ამ სფეროს აკონტროლებდა ალექსანდრე ხოჯევანიშვილი და მეორე მისი ყოფილი მოადგილე შინაგან საქმეთა სამინისტროში? არ. ამით შეგიძლია დაინტერესდეთ, კანონს შეხედეთ და ნახოთ ვინ არის უწყებრივად პასუხისგებელი ამ ყველაფერს. ხო, მაგრამ აი მე მიჩნდება მაგალითად კონკრეტული მიზეზის გამო არ ვამბობ, ან დასამალი კი არ არის რამე, მაგრამ მირჩენია მე არ ვიცი. გავიგე, მაგრამ ამაზე მეტად სხვა რამე მაინტერესებს, ანუ რა გამოდის, რომ ეს ადამიანები, არ ვიცი, თვით ინიციატივას იჩენდნენ, აწარმოებდნენ მოსმენებს, წინასწარ ჰქონდათ განზრახული, რომ შემდეგ აი ეს ინფორმაცია გარკვეული პოლიტიკური მიზნებისთვის გამოეყენებინათ და არანაირი, ასე ვთქვათ, ანგარიშვალდებულება რომელიმე სხვა უწყებასთან ან ხელმძღვანელ პირთან ამ ადამიანებს არ ჰქონდათ? მე გუშინას ვკვიდა, დღესაც გავიმეორებ, მათ შორის იმაზეც, რომ ახარე იყო პრემიერი, ხოჯოვანიშვილი იყო სუფრეს მოადგილე, ვიღაცა სხვა იყო რაღაც თანამდებობაზე, ამაზეც გვაქვს ჩვენ, რა თქმა უნდა, ჩვენი პასუხისგებლობა. თუმცა რაღაცებს ჰქონდა თავისი ობიექტური მიზეზები, რასაც ახლა დეტალებში ვერ ვისაუბრებთ. რა თქმა უნდა, ის რო გახარე პრემიერი იყო, ხოჯოვანიშვილი სუფრეს მოადგილე და ეს შემდეგ, ეს ჩვენი პასუხისგებლობაც არის, მაგრამ კიდევ ერთხელ გამიმერებ, რომ ამაში იყო რაღაცა ობიექტური კონკრეტული მიზეზები. მაგრამ თავისთავად თუ სამი კანონი არის დარღვეული, ამა შეიძლება გამოძიება და იმედია რომ სამართალდამცავი ორგანოები ამით დაინტერესდებიან სათანადოდ. ანუ შესაძლებელია ყოფილი პრემიერის და ამჟამად თბილისის მერობის ერთ-ერთი კანდიდატის გიორგი გახარიას პასუხისგებლობის საკითხიც დადგეს. შეიძლება გახარია დააკავონ? არა, მე ვერაფერს ვერ ვლაპარაკებ. ეს არის ნებისმიერი რაღაც გამოძიება, შესწავლა. არის სამართალდამცავი. მე დანაშაული არის ჩადენილი. მე ვსაუბრობ პოლიტიკური გადმოსახედიდან, გვაქვს დისკუსია იმ კონკრეტული ფაქტების მიხედვით, რომელიც ვიცით, ხო? ვიცით, რომ არის კონკრეტული კანონი, ამ კანონის საფუძველზე არის ორი უწყება, რომელიც რაღაცას აკონტროლებს, იმის ქვეშ პერსონალიზებულად ვიღაცებს ჰქონდათ პასუხისგებლობა, მერე დამატებით უნდა გაირკვეს იქ რა არის ავთენტური, რა არ არის ავთენტური და ეს შემდეგ. აქ არის პოლიტიკური მსჯელობა და ლოგიკური ჯაჭვი. დანარჩენი რაც შეეხება სამართლებრივ პასუხისგებლობას და ამ შემდეგ, ამ ყველაფერზე შეუძლიათ იმშველონ მხოლოდ სამართალდამცავ
ორგანოებს აქვთ ამის კომპეტენცია დაგესრებული. ჩვენ ვერავით არ მითუმეტეს, რომ პოლიტიკურად არც არავინ არ არის საინტერესო და ასე შემდეგ. ანუ ამაზე დისკუსია ჩვენი მხრიდან არ არის არც ელემენტური არც საინტერესო. პოლიტიკურად საინტერესო ქართული ოცნებისთვის, მაშინ როდესაც ქართული ოცნების 10 განცხადებიდან 9 გახარიას ეწუნება დაწყებული ნარკოტესტების სკანდალიდან გამომდინარე, თუმცა ნარკოტესტებთან დაკავშირებით სწორედ თქვენ დაიწყეთ, ხო? კახკალაძემ დაიწყო უფრო სწორედ, კახკალაძემ გააკეთა ზოგადი განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ ერობის კანდიდატებმა უნდა განახორციელონ ჯანსაღი ცხოვრების წესის პროპაგანდა და სწორედ აქედან გამომდინარე გააკეთა ეს განცხადება. არანარი არც ინფორმაცია ჰქონდა მაშინ ამ ყველაფერთან დაკავშირებით. ამას მოყვა დაბნეული, გაღიზიანებული კაცის რაღაცა კომენტარები, თუ რაღაცა პრობლემა არა გაქვს, რატო უნდა გამოხვიდე ესეთი გაღიზიანებული. არ მანდქვა, რომ დაბნეული პროვოკაციას მიწყობდნენ და ამიტომ არ ენდო. საიდან მოიტანე კოკაინი, როც არავის არ უხსენ, ну, მოკლედ როგორც არის. რა, მაგრამ აღარ არის ეს საინტერესო ერთი მარტივი მიზეზის გამო. ჩვენ ვართ ახლა კონცენტრირებული ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნებზე და ეს არჩევნები იმართება ისევ იგივე სამწუხარო დილემის გარშემო, ხო? ეს არის ან ქართული ოცნება, ეს არის მეორე მხარეს რევანს მოწყურებული ნაციონალური მოძრაობა თავის სააკაშვილებით, უგლავებით, მეგისქარდავებით და ასე შემდეგ. ამასთან დაკავშირებით იმართება ეს ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნებიც. აქ დანარჩენი ყველაფერი არის აბსოლუტურად მეორე ხარისხოვანი. შესაბამისად, თუ ჩვენ გვინდა ვისაუბროთ პოლიტიკურად ამ ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნებზე, უნდა განვიხილოთ სწორედ ეს კონკურენცია, რომელიც ისევ და ისევ სამწუხაროდ წარიმართება პირველ და მეორე ადგილზე მყოფ პარტიებს შორის. ეს არის ამ შემთხვევაში ქართული ოცნება პირველ ადგილზე და ნაცმოძრაობა მეორე ადგილზე. თუმცა ფაქტია, რომ გიორგი გახარიამ ამ 8 თვეში შეძლო, რომ მესამე პოზიცია დაეკავებინა. მაგრამ როცა მეოთხე ადგილზე პარტიას რეიტინგებში ასე როცა მეოთხე ადგილზე მყოფი პარტია 2%-იანი რეიტინგით გამოირჩევა, მაშინ მესამე ადგილზე ყოფნა ადვილია. ხო, შესაძლებელია ამაშიც იყოს გარკვეული ლოგიკა, მაგრამ მოდი მე მაინც ამოვწურავ რა ფარულ ჩალენჯერებთან დაკავშირებით, ასე ვთქვათ, არსებულ პრობლემაზე საუბარს. თუ გავყვებით იმ ვერსიას, ხო? რომ გახარია და მისი თანაგუნდელები შესაძლოა იყვნენ ასე თქვა გარეული ამ ინფორმაციის გამოტანაში, არ მხოლოდ გამოტანაში, არამედ ამ ინფორმაციის ჩაწერაშიც. მაშინ რატომ წამოვიდოდა მათი გუნდის მხრიდან ინიციატივა, რომ შეიქმნას დროებით საგამოძიებო კომისია პარლამენტში, რომელშიც ჩართული იქნება სახალხო დამცველი, რომ ამ საგამოძიებო კომისიის ასე თქვა მუშაობას ნდობის მაღალი მანდატი ქონდეს? ეს არის არჩევნების წინ, მათიციანურ არჩევნებამდე ჯერ არაფერი არ მოესწრება, სხვამაც კი არ არის პარლამენტის მანამდე ჩანიშნული. ეს არის ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნებამდე პოლიტიკური ალიბის შექმნის რაღაცა ძალიან სუსტი მცდელობა. ეს არის და ეს მეტი არაფერი. მათ კარგად იციან, რომ არჩევნებამდე ვერანაირი კომისია ვერ შეიქმნება, სხვამაც კი არ არის და მითუმეტეს ვერანაირი კომისია ვერ ამოქმედება. ამას თავის ვადები აქვს და ორგვირა დარჩენილი არჩევნებამდე. ანუ რადგან თუნდაც პოლიტიკურ ალიბს ეძებს თქვენი ვარაუდით და თქვენი შეფასებით პარტია საქართველოს არჩევნებამდე, ხო, თუნდაც ამ ორი კვირისთვის ცდილობენ ალიბის შექმნას, ესე იგი გარკვეული ეჭვები, რომ გახარია გარეული აი ამ ფარული ჩანაწერების გამოტანაში არსებობს? ანუ ეს პოლიტიკური განცხადება ეჭვი არსებობს? ეჭვი კი არა, ამას ვსაუბრობ ამდენი ხანია, რომ არის ორი უწყება, იქ ორი პერსონა, ეს ორივე არის დაკავშირებული გახარესთან. ეჭვზე მეტი არსებობს, ბუნებრივია. ეჭვზე მეტი არსებობს და იმაზე მეტიც არსებობს, რა თქმა უნდა. იმაზე მეტი რა არის? თუ იქ რაიმე ანუ ლოგიკური ჯაჭვი არის, ფაქტების ჯაჭვი და ლოგიკის ჯაჭვი. კარგი, გადავალ თუ კიდე რამე შეკითხვა გამახსენდა ამასთან დაკავშირებით, შემდეგ დაგისვამთ. აი თქვენ თქვით, რომ ნარკოტესტების სკანდალი აღარ არის აქტუალურიო, დაგეთანხმებოდით თქვენ თავად რომ არ გაკეთებინათ გუშინ საზოგადოებრივი მაუწყებელზე განცხადება, რომ გიორგი ახარია მოღალატა გუნდს ქვეყანას ჯობს სხვა თემაზე ვისაუბროთ, ნაცვლად იმისა, რომ ვიღაც კოკაინში გზე დახვაჯოთ, რომ ეს ჭანჭიკი დღეს აქტუალური აღარ არისო, მაგრამ ეს სიტყვა კოკაინში კი ასე ვთქვათ, აიტაცა ბუნებრივია საზოგადოებამ. ანუ რატომ საუბრობთ აი ასე გიორგი გახარიასთან დაკავშირებით? ანუ უბრალოდ გონივრული ეჭვი გაქვთ, რაიმე ინფორმაციას ფლობთ, ფაქტი გაქვთ? ინფორმაცია, კი, ეს არის ინფორმაცია და დღეს ნახეთ, რომ როდესაც სერიოზულად წამოიწია ამ საკითხმა საზოგადოებაში, ვინ გადაეფარდნენ მას? დღეს ნახეთ ერთმანეთის მიყოლებით სააკაშვილის განცხადებები,
და ნაცმოძრაობის სხვა ლიდერების განცხადებები, რომლებიც სხვადასხვა კოკაინი არის სწორედ ნაციონალური მოძრაობის ხელწერა, კოკაინის აქტიური მოხმარებლები იყვნენ სწორედ ნაციონალური მოძრაობის ლიდერები და დღემდე არიან ისინი კოკაინის სწორედ საინტერესო აქტიური მოხმარებლები. აქაც არის ძალიან საინტერესო ლოგიკური კავშირი ერთი ადამიანის პრობლემებსა და მეორე ადამიანის პრობლემებს შორის. ამ შემთხვევაში ნაციონალური მოძრაობის წევრები, რომლებიც არ ვიცი როგორ თქვენ ამბობთ კოკაინის მოხმარების კენარიან მიდრეკილები, ჩემთვის ნაკლებად საინტერესო, აი გახარია არის ასე ვთქვათ მონაწილეობს ძალიან მნიშვნელოვან არჩევნებში და თბილისის მერობის კანდიდატია. ბუნებრივი ახლა ეკრანთან მსხდომ ძალიან ბევრ ადამიანს აქვს თქვენთან შეკითხვა, რომ მიიღოს პასუხი. ანუ გვაქვს ინფორმაცია, როდესაც ამბობთ ხომ? გვაქვს ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ გიორგი გახარია მოიხმარს თუ მოიხმარდა ნარკოტიკულ საშუალებას, მათ შორის კოკაინს. აი ეს მითმედეს არ არის, აი მოიხმარს. მოიხმარს ამაზეა საუბარი. ანუ საუბარია იმაზე, რომ მოიხმარს ახლა ერთი კვირა არ ვიცი რა საკეთებს, მაგრამ ბოლო პერიოდის განმავლობაში მას ჰქონია ეს პრობლემა რა, ჩვენ გავიგეთ მას შემდეგ, რაც კახიკალაძემ თითქოს და სრულიად უწყინარი განცხადება გააკეთა. ამის მერე, როდესაც მოვისმინეთ მისი გაღიზიანებული, შეშფოთებული, დაბნეული კომენტარი, მერე გავარკვიოთ ეს ყველაფერი, მერე გავიგეთ ამის შესახებ. ანუ ეს არის ბოლო პერიოდის მოვლენა, თუმცა ეს კიდევ უფრო ნაკლებად საინტერესოა, ვიდრე ის, რომ მიხეილ სააკაშვილი მოიხმარს რაღაცას და იქ ნიკა გვარემია მოიხმარს რაღაცას. ეს არის საინტერესო. რა თქმა უნდა, საზოგადოება ამის მიხედვითაც უნდა იმშელოს კონკრეტულ ადამიანებს, მაგრამ ის სხვადასხვა საპასუხისგებლო მაღალ პოლიტიკურ თანამდებობას იკავებდა. მაშინ არ მოიხმარდა კოკაინს, თუ გამოვა, რომ გიორგი გახარია კოკაინის ზემოქმედების ქვეშ, ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებს იღებდა. ეს არის მნიშვნელოვანი კი არა, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. ანუ მაშინ არ იყო ნარკოტიკების მოხმარება და ეს არ ქონდა ამაზე არანაირი ინფორმაცია და როგორც ვიცით, ეს არის ახალი პრობლემა, ეს ერთი. და მეორე, ძალიან მარტივად შეიძლებოდა ბუნებრივი ამის გამორიცხვა ექსპერტიზის ჩატარებით. რაზეც მან თქვა უარი, გაწელა გარკვეული დრო და ვიცით, რომ ნარკოტიკი შეიძლება თავისი დრო. გაწელა დრო და ნუ ახლა რაღაცა, ნუ საერთოდ აღარ არის საინტერესო ეს საკითხი. რა თქმა უნდა, საზოგადოებამ უნდა შეხედოს, რომელი კანდიდატი ცხოვრობს ჯანსაღად, რომელი არ ცხოვრობს ჯანსაღად, მათ შორის პოლიტიკურად. არა მარტო ნარკოდამოკიდებულებაზეა საუბარი, საუბარია პირველ რიგში პოლიტიკური ცხოვრების წესზე, როცა პოლიტიკოსებს ვეხებით ჩვენ ამ შემთხვევაში, ხო? საზოგადოებამ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება სწორედ იმის მიხედვით, თუ ვინ ცხოვრობს ჯანსაღად და ვინ არ ცხოვრობს ჯანსაღად. არის ეს კალაზე თუ არის ნიგანორმელი, არის ეს კალაძე თუ არის რომელიმე. ანუ მე შორს ვარ ახლა იმ აზრისგან, რომ თუ დავუშვეთ იმ ასე ვთქვათ ინფორმაციის უტყუარობას, რომელსაც თქვენ საუბრობთ, რომ ბოლო პერიოდის განმავლობაში გიორგი გახარიამ მოიხმარა კოკაინი და ცხოვრების არაჯანსაღი წესი, ასე ვთქვათ, ადამიანური პრობლემაა და ნუ აღარ შევეხებით ამას. თუ ეს ადამიანური პრობლემა, რატომ იქნა ეს გამოყენებული როგორც ასე ვთქვათ კომპრომატი პოლიტიკური ოპონენტების წინააღმდეგ? მე წინა საარჩევნო ყველაფერი გაცდა, ამას მოყვა არაჯანსაღი რეაქცია მის მხრიდან. ანუ მე შორს ვარ იმასისგან, რომ მაგათ კახიკალაძესთან, ანუ ქართული ოცნების მოქმედ წევრებთან მოეხმარა მას კოკაინი. მაშინ გამოდის, რომ გახარიასაც უსმენენ და უთვალთვალებენ და სწორედ აი ამ ფარული მიყურადების შედეგად გაქვთ თქვენ ეს ინფორმაცია. როგორც მანვე აღნიშნა, საქართველო არის პატარა ქვეყანა და ესეთ ინფორმაციები მარტივად ვრცელდება. ავსტრიიდან ელოდება გიორგი გახარია, ასე ვთქვათ, ანალიზის თუ ტესტის პასუხს. ხო, აქეთ გავარ ექსპერტიზაზე, გაიწელა დრო, ახლა რაღაცა ეს არის. გასაგებია, მე დავუშვე შეკითხვის მერე, ამასაც არ აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ რაღაცა დრო ჭირდება. 5-7 დღე არის რეალურად ამ შემთხვევაში ტესტირების ვადა და ეს 5-7 დღეს გავიდა და ერთი მდელიც გავიდა და ნუ აღარ არის ეს საინტერესო, საზოგადოება უნდა იყოს კონცენტრირებული რაზე. საზოგადოება უნდა უსმენდეს პროგრამებს. და აქ ხედავთ რას, რომ ერთადერთი პოლიტიკური სუბიექტი, ვინც საუბრობს პროგრამით, ეს არის ქართული ოცნება. კახიკალაძეს აქვს თბილისისთვის საარჩევნო პროგრამა. 63-ვე მერს რეგიონებში აქვს თავისი საარჩევნო პროგრამა. ნასვლად იმისა, რომ ჩვენ რაღაცა სხვა თემებზე ვიყოთ კონცენტრირებული, საზოგადოება უნდა განიხილავდეს სხვადასხვა სუბიექტის პროგრამებს. ჩვენ ხედავთ რას, რომ პროგრამა აქვს მხოლოდ ერთ სუბიექტს,
ხოლო კახი კალაძე საუბრობს იმაზე, როგორ წარმოუდგენია შემდეგი 4 წელი. არა, ლელოსაც აქვს მარშალის გეგმა თბილისისთვის. მარშალის გეგმა არის. არა, ნამდვილად აქვს მე წაგავინდა რა თქმა უნდა რა წერია. კი ბატონო, ხარ ტრანსპორტთან აკავშირებს. რომ უნდა მოხდეს ასე ქალაქი ქალაქებში უნდა აშენდეს და ასე შემდეგ, ანუ კულტურული ასე ვთქვათ სფეროები, სივრცეები უნდა მოეწყოს, საქმიანი სივრცეები უნდა მოეწყოს და ასე შემდეგ. აქვს წარმოდგენილი კონკრეტული პროგრამა, თქვა წაგეთქვით. კონკრეტული პროგრამა, სადაც მათ შორის თითოეული თეთრის დონეზე არის გაწერილი ის თუ რა გაკეთდება შემდეგი 4 წლის განმავლობაში. რაც არავის არ გაუგეთებია, ზუსტად იგივე მსგავსი პროგრამა გვაქვს წარმოდგენილი თითოეული ქალაქისთვის, თითოეული მუნიციპალიტეტისთვის, რაც არავის არ აქვს აქ. საერთოდ არავინ არ საუბრობს პროგრამებზე, ხო? შესაბამისად, ამის მიხედვით უნდა გააკეთო სამრჩეველმა პირველ რიგში თავისი არჩევანი და არა იმის მიხედვით, ეს ის მნიშვნელოვანი კოკაინის მნიშვნელოვანია და მილია საუბარი რევოლუციაზეც მნიშვნელოვანია, მაგრამ კიდევ ერთხელ გეკითხებ, პროგრამის მიხედვით უნდა გააკეთოს, რა თქმა უნდა, პირველ რიგში არჩევანი. აი, მტკიცებულებების, აი, როგორც გიყვართ ხოლმე იურისტებს, ხომ? თქვენს მიერ, თქვენს ხელთ არსებული ინფორმაცია გახარიას არაჯანსაღ დამოკიდებულებასთან დაკავშირებით ნარკოტიკული საშუალებების საშუალებებთან მიმართებაში, არ ვიცი, ეს მაღალი მტკიცებულების მაღალი სტანდარტით არის განმტკიცებული. შეიძლება არა, მატარებელმა დრო გავიდა ტესტირების, მან გაუშვეს. ახლა უნდა პასუხს ის გაასაჯაროს. დრო გავიდა ის დრო, რომლის მიხედვითაც შენ შეგიძლია ტესტირებაზე მიიღოს სათანადო პასუხი. ეს დრო გაწელა, გაიყვანა ამ რაღაც საბაბით, რომ სამხრაულს არენდობა საკუთარ უწყებას, რომელიც მისი დაქვემდებარების ქვეშ მუშაობდა წლების განმავლობაში, გამოცხადა უცხოთ უნდობლობა, ხაზი გადაუსვა ყველაფერს, დრო გაწელა, გაუშვა სადღაც ავსტრიაში ეს ტესტი და ასე შემდეგ. ნუ ბატონი, ის არ გამოგეპარათ თვალთახედვიდან, რომ აი ბოლო პერიოდში გიორგი გახარია, როგორც პრემიერ-მინისტრი, საკმაოდ ინერტული იყო. მიუხედავად იმისა, რომ ქვეყანაში COVID პანდემია იყო და ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეფექტური გადაწყვეტილებების მიღება და ეს როგორ გამოგეპარათ, რომ თქვენი ყოფილი პრემიერი, შინაგან საქმეთა მინისტრი, ყოფილი ეკონომიკის მინისტრი, ვიცე-პრემიერი, უსაფრთხოების საბჭოს თავმჯდომარე, შესაძლებელია მიდრეკილი ყოფილიყო? შერასის მაშინ არ ქონდეს პრობლემა. მაშინ არ ქონდეს. ეხლა ეხლა პოლიტიკური და სხვადების პრობლემები გაუჩნდა მას. ნახეთ, აი ადამიანი პრაქტიკულად გაანადგურეს. კაცი იყო პრემიერ-მინისტრი და საკმაოდ მაღალი რეიტინგი ჰქონდა იმ დროისთვის. ეს რეიტინგი განადგურებული აქვს. გადააყენეს მილიას გულისთვის პრემიერ-მინისტრის თანამდებობიდან. სრულიად უპერსპექტივო დააყენეს თბილისის მერობის კანდიდატად და კიდევ ერთხელ გაიმერებ, რომ ნიკანორ მელია აიღებს კახი კალაძეზე ორჯერ ნაკლებ ხმას და გახარი აიღებს მელიაზე ორჯერ ნაკლებ ხმას. როცა ესეთ თამაში შედიხარ იძულებით, ნუ ანადგურებენ აბსოლუტურად ადამიანს, ხო? ერთი პრობლემა, მეორე, მესამე, მეოთხე. ნუ, როდესაც ახალი დარწმუნებული როდესაც შედიხარ, არ ვიცი რა ეძახის ის გამარჯობას, მაგრამ ყოველ შემთხვევაშიც იმაში დარწმუნებული არ ვიცი. არჩევნები რა არის? ორი ოქტომბერს. აი სამში შევხვდები ჩვენ. აი იგივე მითხრა. იგივე მითხრა შევხვდები და ნახავთ რომ არჩევნების შემდეგ აუცილებლად შევხვდები 3 ოქტომბერს. ზუსტად 3 ოქტომბერს და დავიმახსოვროთ ეს სიტყვა. პირობას მაძლევთ რომ 3 ოქტომბერს იქნება ჩემ განცდა. 3 ოქტომბერს, ხო, ეს სიტყვები ამოვიღოთ პირდაპირ. კახი კალაძე აიღებს ორჯერ მეტ ხმას ვიდრე ნიკანორ მელია. და ნიკანორ მელია აიღებს ორჯერ მეტ ხმას ვიდრე გიორგი გახარია. და ეს გახარიასთვის ცუდი შედეგი იქნება? 8 თვია რაც დამოუკიდებლად გამოჩნდა. ევროპის კანდიდატი მესამე ადგილისთვის რო იბძი აპრიორი. დამოუკიდებლად. ბრინჯაოს მედალი ოლიმპიადაა თუ რა არის? აი ბრინჯაოს მედლისთვის რატო უნდა იბრძოლო ყოფილმა პრემიერმა? ხო წარმოუდგენელი, ანუ ესეც ასაცილო მდგომარეობას ჩააყენეს ეს კაცი. როცა რაღაც თამაში შედიხარ, ანუ რაღაცა თამაში ვიღაცებს გონიათ ხანდახან კომფორტული, არ ვიტყვი რა არის ეს თამაში. ამ დროს იმ თამაში როგორც კი შედიხარ, შენი დამოუკიდებლობის ხარისხი ხდება აბსოლუტურად ნული და სწორედ ნული, როცა შენი დამოუკიდებლობის ხარისხი, მაშინ იბრძვი ბრინჯაოს მედლისთვის არა ოლიმპიადაზე, არამედ თბილისის მერის არჩევნებში. და რატომ არ ამბობთ რა არის ეს თამაში, რა ვიცი, რა არის დასამალი? ხომ ამბობთ საზოგადოება ალბათ თავის დასკვნებს ორკვირაში აბსოლუტურად ყველაფერი გამოიწვია. რა არის ნახეთ, ჩემი მინიშნება ეს არის, რომ მისი დამოუკიდებლობის ხარისხი არის აბსოლუტურად ნულის ტოლი. რო ეტყვიან, რომ უნდა მიიღოს შენ თბილისის მერის არჩევნებში მონაწილეობა, იღებს თბილისის მერის არჩევნებში მონაწილეობას და იბრძვის მესამე გარანტირებული ადგილისთვის და შე, ნუ ვიღაცები ეუბნებიან. ვიღაცები ვინ? ანუ მიხეილ სააკაშვილი? არა. მიხეილ სააკაშვილს ამდენი რესურსი
ამდენი რესურსი არ აქვს. ხო, ჩვენ არასურს არ გვითქვამს. მიუხედავად იმისა, რომ ის მუდმივად თამაშობს იმ თამაშს, ანუ აცმოძრობას, რაც აწყობს, რადიკალურ ოპოზიციას, იმ თამაშს თამაშობს, მაგრამ თუ დააკვირდები, ჩვენ არც ერთხელ არ გვითქვამს, რომ ის დავალებებს იღებს ნაციონალური მოძრაობისგან. ესეთი, ასე ვთქვათ, მიამიტები ჩვენ არ ვართ. ხო, არის რაღაც სხვა. ეს აკეთებთ მინიშნებას. სხვა ვინ შეიძლება? არის გარკვეული, ასე ვთქვათ, მოცემულობა, რაშიც არის მოქცეული ეს კაცი და სწორედ ამიტომ დაავალეს მას წინასწარ წაგებულ თამაში შესვლა, ამ შემთხვევაში გულის ხომ? როგორც პარტიულ მონაწილეობას არჩენენ. დააზიანოს რა ქვეყნის, ასე ვთქვათ, ინტერესების. პირველი დავალება იყო რა, რომ დაახლოებულიყო ქართული ოსტნება 53%. ეხლა ეს 53% აღარ არსებობს, იმიტომ რომ ანულირებულია მიშელის შეთანხმება, 19 აპრილის შეთანხმება. ეხლა მეორე დავალება აქვს, რომ იქნება რამენაერად გადაიყვანოს მელია მეორე ტურში. აქაც არევა არის, ხო, ქვეყნის არევა არის მისი ამოცანა და დავალება. ამოცანა არა, დავალება არის მისი, რომ რაღაცნაირად ხელი შეუწყოს რადიკალური ოპოზიციის, ასე ვთქვათ, განზრახვას ქვეყნის არევის კუთხით. მაგრამ კიდევ ერთხელ ხაზს გაუსვა იმას, რომ სააკაშვილისგან და მელიასგან და ვიღაცებისგან ეს დავალებებს არის. კარგი, აი ძალიან მიყვარს ხომ ესეთი პოლიტიკური ფაზლების აწყობა. თქვენ ამბობთ, რომ ესე იგი გახარიას. ხელ ერთად გავხსნით. აუცილებლად, კარგი, და აი მაშინ გამეცით პასუხი, თუ კი სწორად, ასე ვთქვათ, ავაწყობ მთელ სამ სურათს. ან თქვენ ამბობთ, რომ გახარიას დამოუკიდებლად პოლიტიკურ თამაში შემოსვლის მიზანი არის, რომ არეულობა მოაწყოს ქვეყანაში. თუ კი მეუბნებით, რომ სააკაშვილი არ აძლევს ამ დავალებებს, მაშინ რჩება ერთადერთი, ანუ რუსეთი. გინდათ მითხრათ, რომ ახლა რუსეთის დაკრულზე თამაშობს გახარია პოლიტიკური თამაში. ამაში არ შევალ, მაგრამ ნახეთ, აი მთავარი ხო ფაქტებია, ხო? აი ამაში არ შევალ, შეგნებულად არ შევალ, მაგრამ მთავარი არის რა. მესიჯებს დავაგვირდეთ, ხო? აცმოძრაობა ამბობს რას, რომ იქ 40% ადრე 53 იყო, ახლა 40%-ზე საუბრობენ, რომ 40 ვერ აიღებენ და ამიტომ მოუწევთ არჩევნები და ამ შემდეგ, ხო? ან ნაცმოძრობის მესიჯი არის ის, რომ თუ 40%-ს ვერ აიღებს ქართული ოსტნება, ამ შემთხვევაში დაინიშნება რიგარეში არჩევნები. ეს არის მათი მესიჯი. და გახარიას მესიჯი არის რა, რომ 100%-ით რომ აიღოს ქართულმა ოსტნება, მაინც დაინიშნება რიგარეში არჩევნები. ორნახევარჯერ გადაასრო ნაცმოძრაობას მათემატიკურად, რო ვთქვათ, რადიკალისტში და არეულობის სცენარის წინასწარ პროგნოზირებაში. რა 100% რომ აიღო, რისი ლეგიტიმაცია მჭირდება? მაგაშია საქმე. დარწმუნებულია ის, რომ ქართული ოცნება არჩევნების შემდეგ დაიშლება. კიდევ ერთ საინტერესო მინიშნება, ეს უკვე მისი მინიშნებაა, ნახეთ. ლეგიტიმაცია 100%-ს თუ იღებს, უტრირებულად ხო საუბრობს ისიც და ჩვენ სამ შემთხვევაში, ხო? 100%-ს თუ იღებს პოლიტიკური პარტია დემოკრატიულ სისტემაში. დემოკრატიაში არსებობს ერთადერთი ლეგიტიმაცია, ერთადერთი. ეს არის სახალხო ლეგიტიმაცია, ხალხი მოდის არჩევნებზე, ან გაძლევს ხმას, ან არ გაძლევს ხმას და ამით განისაზღვრება შენი ლეგიტიმაცია. დამთავრებულია. 100% თუ აიღე ხმების, სხვა რა ლეგიტიმაცია არსებობს? ზუსტად თვითონ რო არის სხვა ლეგიტიმაციებზე დამოკიდებული, ბრწყალებში ლეგიტიმაციებზე, ასე გონია ყველას. ყველა თავისი არასწორი გადმოსახედიდან უყურებს ხოლმე სხვა მოვლენებს და თვითონ რო აქვს სხვა ლეგიტიმაცია, საიდანაც დავალებებს იღებს? გონია რომ ლეგიტიმაციით დავით კეზერაშვილისგან იღებს. კეზერაშვილი და სააკაშვილი. კეზერაშვილისგან შეიძლება იყოს ფული, მაგრამ დავალებები ხა ასეთი მიამიტები არა ვართ ჩვენ, რომ ჩვენ ვფიქრობდეთ, რომ შეხვედრები ხა გახარიას არ ქონია, ვიცით, რომ ამერიკელებს ვაშინგტონში ქონდა მას შეხვედრები. ეს არის აქტუალური ერთი მარტივი მიზეზი, სადაც უთხრეს, რომ სააკაშვილი პოლიტიკური ფაქტორი აღარ იყო. ამარჩევნებში ქართული ოცნება მიიღებს ძალიან კარგ შედეგს და შესაბამისად ერთი მეორე მესამე ვინ ჩამოთვალეთ, მათ სრახვებს ასრულება არ უწერია. ხო, არ ვიცი რა იქნება ეს ძალიან კარგი შედეგი, მაგრამ ოპოზიცია არ გაუშვებს შანსს ხელიდან იმისა, რომ მოითხოვოს ვადამდელი არჩევნების, ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების დანიშვნა. კი, 100%-ს თუ ამბობთ. თქვენ სხვათა შორის ამბობთ, რომ მზადდება სხვადასხვა პროვოკაციები ოპოზიციის მხრიდან. კონკრეტული ფაქტებიც დაასახელეთ. ჩათებიდან ინფორმაცია, რომ ვიღაცა გავაგოროთ, ლექსო ლაშქარავა კვადრატში გჭირდება, რომ აიტვირთება საჯარო მოხელის პირადი ხასიათის ინფორმაცია საჯარო პირი შესახებ, ხო, ინფორმაცია. იცით რა, აი ყველაფერი რაც ხდება კანონიდან გასული ქვეყანაში, რა თქმა უნდა, პასუხისმგებლობის ტვირთი მოდის ხელისუფლებაზე.
ამ შემთხვევაში ანუ ასეთი განცხადებების მიღმა თუ მიდიხართ, აი კონკრეტული რეაგირება ხომ თუ მიეცით სამართალ დამცავ უწყებებს და პრევენცირება ვინ უნდა მოახდინოს ამ ყველაფრის? ჩვენ ორი მიმართულებით გავაკეთეთ განცხადება. ერთი ეს ხო პოლიტიკური განცხადება, რაც ემსახურებოდა სწორედ პრევენციის მიზანს. ამ პოლიტიკური განცხადების პირობებში მათ გაუჭირდებათ, მათ შორის იმ ფარული ვიდეო ჩანაწერის გავრცელება, იმ გეგმების განხორციელება, რაც კვადრატში ლექსოლ აღკარვას უკავშირდება და ეს შემდეგ. პრევენცია იყო ეს ერთი მიზანი და მეორე ჩვენ მოუწოდეთ, რა თქმა უნდა, სამართალდამცავ ორგანოებს, რომ მათ განსაკუთრებული ყურადღება გამოიჩინონ ამ გეგმებთან და საუბრებთან დაკავშირებით. ჯერჯერობით რაც არის საუბრების დონეზე, ეს არის საუბრები, ხო, ჩატში ერთმანეთს რო უცვლიან ინფორმაციას საუბრებში და შემდეგ ანუ ამ გეგმებზე რო საუბრობენ. თუ ამან მიიღო რაღაც კონკრეტული გეგმის სახე, ეს არის რა თქმა უნდა სამართალდამცავი ორგანოების მიერ განსახლებული საკითხი და ამიტომ ჩვენი მოწოდების ადრესატი იყო პირველ რიგში რა თქმა უნდა ყველა შესაბამისი სამართალდამცავი უწყება. მაგრამ ჩვენ ჩვენი პოლიტიკური განცხადებებითაც რა თქმა უნდა მომავალშიც დავაზღვევთ ნებისმიერ ასეთ ნეგატურ განვითარებას. გიორგი კახარიაც ამ არეულობის გეგმის ნაწილია თუ ისინი რადიკალური ოპოზიცია ცალკე მოქმედებს და ის ცალკე? Ну, ეს ყველაფერი უკვე ნიუანსებია, მაგრამ ის პირდაპირ ის იმ message box-ში. როგორ არის დეტალებში ეშმაკი? ხო, ეშმაკი კი. ეს ის პირდაპირ message box-ში, რაც აქვს შექმნილი თავის დროზე რადიკალურ ოპოზიციას, ხო, პირდაპირ კაცი საუბრობს იმაზე, რომ როგორიც არ უნდა იყოს ხალხის ხარდაჭერა, უნდა დაინიშნოს რიგარეში არჩევნები. მეტი რადიკალიზმი სადგენ ახავთ თქვენ, ხო? ანუ კიდევ უფრო რადიკალურია ვიდრე ყველაზე რადიკალური ოპოზიცია, ნაცმოძრაობა, ხო? იმათ გადააჭარბა რადიკალებში, როგორც უკვე თქვით და აქ ხო ეს ლოგიკაც კი აღარ ჩერდება. ანუ პირდაპირ კაცი აცხადებს, რომ ამის ნაწილი იქნება არჩევნების შემდეგ. პირდაპირ ანონსებს ამ ყველაფერს, რომ არჩევნების შემდეგ ის იბრძოლებს რიგარეში არჩევნებისთვის. მაშინაც კი თუ გვექნება 100%-იანი მხარდაჭერა, ანუ ხალხის ნების წინააღმდეგ აპირებს საერთოს რევოლუციურ პროცესებში. თუმცა პირდაპირ ანონსებს იმას, რომ რევოლუციური პროცესების ნაწილი უნდა გახდეს რაც მოძრაობასთან ერთად. დანარჩენი საზოგადოება უნდა იმშელოს ბუნებრივად. ბატონი რაკი, თუმცა გახარიას ოპოზიციონერებამდეც არაერთხელ მომისმენია მართველი გუნდის მხრიდან ქართულ ოცნებას გულისხმობ ამ შემთხვევაში, რომ თითქმის ყველა არჩევნების წინ რადიკალური ოპოზიცია, ან არჩევნების შედეგების შემდეგ რადიკალური ოპოზიცია გეგმავდა არეულობას. და აქაც იგივე საკეთებენ, მაგრამ თქვენ ისით, რომ ყველა ეს გეგმა ჩაიშალა და ამ შემთხვევაშიც ეს გეგმა ყველაზე წარმატებული მათი გეგმა აღმოჩნდა სამწუხაროდ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ, იმიტომ რომ 6 თვიან საბოტაჟში აცხოვრეს ეს ქვეყანა, მაგრამ ამის გამეორების არავითარი რესურსი მათ ამ არჩევნების შემდეგ აღარ არის. ჩვენ ასე ამბობდით 2020-ში, რომ ოპოზიციას არ ექნებოდა ხანგრძლივი ბოიკოტისა და პოლიტიკური კრიზისის შექმნის. 6 თვეში დაუმთავრეთ ყველაფერი. 19 აპრილის შეთანხმება იყო. 6 თვეში დაუმთავრეთ ყველაფერი. 19 აპრილის შეთანხმებით, სადაც საკუთარი ხელი მოაწერეთ იმას, რომ თუ 53%-ს ვერ აიღებდით ადგილობრივ არჩევნებში, ვადამდელ არჩევნებს დანიშნავდით, სადაც თავადვე გახვედით კონსტიტუციის ფარგლებიდან. ყველა ეს ნაბიჯი იყო ეფექტური ზომა იმისათვის, რომ ჩვენ დაგვესრულებინა ეს საბოტაჟი. დღეს ოპოზიცია არის პარლამენტში და საბოტაჟს არავითარი ეფექტი აღარ აქვს. არ შედეგები აღარ აქვს არავითარი ამ საბოტაჟს, ხო? ყველაფერი წარიმართება კონსტიტუციური ჩარჩოს შესაბამისად. ჩვენ გადავდგით სწორი ნაბიჯები, რითაც დღეს არის უზრუნველყოფილი ის, რომ ოპოზიციას ის პარლამენტში და უზრუნველყოფილი არის ასევე ის, რომ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ მათ იგივეს გამეორების არავითარი შანსი აღარ აქვთ. თუმცა ის რომ თქვენ თავად ამბობთ, რომ აი ძალიან ასეთი როგორ ვთქვა ძიმე ცხელი წინასაარჩევნო სიტუაცია გვაქვს და შესაძლებელია გართულებებს კიდე ველოდოთ ოპოზიციის მხრიდან, მაგრამ თავად არ მიეცეთ ოპოზიციას ამის საბაბი, როდესაც 19 აპრილის შეთანხმება დატოვეთ? არა, ის დღეს ნახეთ, ჩვეულებრივი ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები ტარდება უკვე. ჩვეულებრივი ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები ტარდება. დღეს ყველანაირი საფუძველი შექმნილი ჩვენ იმისათვის, რომ პოლარიზაცია მინიმუმამდე იყოს დასული. ეს რო არ გავიგეთებინა ჩვენ, მათ შორის ნაცმოძრაობის ბრალეულობის გამო რო არ დაგვეტოვებინა ჩვენ ანულირებულ რო არ გამოგეცხადებინა 19 აპრილის შეთანხმება, დღეს პოლარიზაციის ხარისხი იქნებოდა ბევრად უფრო მაღალი. ჩვენ არავის არ მივეცით, ამ რადიკალურ ოპოზიციას არ მივეცით იმის საშუალება, რომ პოლარიზაციის ხარისხი ხელოვნურად გაეზარდათ ამ თვითმმართველობის არჩევნების წინ. დღეს საარჩევნო გარემო არის უპრეცედენტოდ მშვიდი,
წყნარი პოლარიზაციის ხარისხი არის დასული მინიმალურ დონემდე და ეს არის ზუსტად ჩვენს მიერ გადადგმული ნაბიჯების შედეგი. ჩვენს მიერ გადადგმული 1, 2, 3, 4. ხო, ძირითადად ორ კანდიდატ შორის მიდის, ასე ვთქვათ, კონკურენცია წინა საარჩევნო წელს. სადაც გარანტირებული გვაქვს გამარჯვება. ნიკამელია. სადაც გარანტირებული გვაქვს პირველ ტურში გამარჯვება. ეს ის მნიშვნელოვანი ფაქტორია. ერთი რომ თბილისის მერის არჩევნებში ჩვენ გარანტირებული გვაქვს დამაჯერებელი გამარჯვება პირველ ტურში და მეორე ქვეყნის მასშტაბით ჩვენ გვაქვს გარანტირებული დამაჯერებელი გამარჯვება მუნიციპალიტეტების დონეზეც მათ შორის. აი თქვენ ამბობთ რომ გიორგი გახარია სწორედ ნაციონალური მოძრაობის ნარატივში მოქმედებს და აი ნახეთ რაღაც ფრაზები ამომიწერია და რა უთქვამ ჩემთან გადაცემაში რომ ნაცებს მივცემ ხმას თუ ოცნებას მნიშვნელობა აღარ აქვს მეთოდები რასაც ოცნება იყენებს ზუსტად იგივეაო მათ შორის აი დაშინების ზეწოლის ფაქტებზე საუბრობენ ეს ნაცმოძრაობის ნარატივია ნახეთ ნაცმოძრაობამ რო იცის რომ მის ბრენდს ვეღარ გამოასწორებს მერე შემოიტანეს ეს მათი message box-ია ზუსტად რასაც გახარია მეორებს ნაცები და ქოცები ხო ეს არის ნაცების message box-ი თვითონ რო იციან რომ ნაც ვერ გააკეთილშობილებს ამიტომ ცდილობენ რომ ეს ორი ტერმინი ერთმანეთში გათქვიფონ და ზუსტად ამ message box-ში ჩასდა გახარიას და ნუ 1000 რაღაცა ტყუილი ინფორმაციით ცდილობს რომ ეს message-ი გაამყაროს აქაც ის ის ზუსტად ნაცმოძრაობის message box-ში თავიდან ბოლომდე ზედმიწევნით სხვათა შორის აი მიხალ სააკაშვილის ჩამოსვლასთან შესაძლო ჩამოსვლასთან დაკავშირებით საქართველოში ჩვენ მისგან ბოლო 9 წელს განმავლობაში არაერთი ასეთი დაპირება მოგვისმენია, მაგრამ სისრულეში არასდროს არ მოუყვანია მიხალ სააკაშვილს და ძალიან საინტერესო იყო ჩვენ ცოტა გაგვეგო სააკაშვილის ყოველი ასეთ დაპირების შემდეგ თუ არსებობდა გარკვეული სამზადისი ქართულ ოცნებაში, თუ არსებობდა სცენარი როგორ მოიქცეოდა მართველი გუნდი, თუ კი სააკაშვილი მართლაც გარისკავდა და გადმოკვეთდა საქართველოს საზღვარს. ამაზე პასუხად გიორგი გახარიამ გითხრა რომ სააკაშვილის საქართველოში ჩამოსვლა თუ კი ვინმეს ინტერესია ეს არის ქართული ოცნება და რა შეუშლის ხალხს ქართულ ოცნებას რომ სააკაშვილის ამნისტირებაც მოახდინოს ისევე როგორც მოახდინა ამ შემთხვევაში ნიკამელიას ამნისტია. მე გაგიშლით ორ ვერსიას. ერთი ჰიპოთეტური ვერსია, როდესაც გიორგი გახარია არის პრემიერ-მინისტრი, ქართული ოცნების პრემიერ-მინისტრი და მეორე ვერსია რეალური ვერსია, როდესაც ირაკლი ღარიბაშვილი არის ქართული ოცნების პრემიერ-მინისტრი. ერთ შემთხვევაში მოადგა მიხალ სააკაშვილის საზღვარს და ამ დროს ქართული ოცნების პრემიერ-მინისტრი, გუნდის ერთ-ერთი ლიდერი, იპარება გუნდიდან და ღალატობს ქვეყანას და საკუთარ გუნდს და ის მიდის პრემიერ-მინისტრის თანამდებობიდან. ეს არის ერთი ვერსია. მეორე ვერსია არის, როდესაც ირაკლი ღარიბაშვილი არის პრემიერ-მინისტრი. ასე დროს ის დგას თავისი მოწოდების სიმაღლეზე, ის აღასრულებს კანონს და ის რჩება გუნდის ერთ-ერთ ღირსეულ ლიდერად. ეს არის ორი ვერსია. თქვენ საზოგადოება შეუძლია იმშელოს რომელი ვერსია არის უფრო ღირსეული და ამ ერთ და მეორე სცენარში რომელი პრემიერი არის ღირსეული და რომელს არ აქვს ღირსეული. ბატონო ირაკლი, ასეთი მოღალატე თუ ყავდათ სააკაშვილის მარჯვენა ხელი, აი თქვენი ნამობიდან გამომდინარე, ელოდებოდით რომ მაინდამაინც როდის ჩაქცემდათ ზურგში ლახვარს? ну ეს ხო ჩვენ წინასთან არ ვიცოდით ჩვენ ხო რაღაცა მოვლენებს აგვირდებოდით როცა იმუნიტეტის მოხსნა იყო ის ყველაზე დამაჯერებლად ითხოვდა გუნდისგან ითხოვდა ხო მაშინ გაშვოთებდა ეს და სწორედ ამიტომ მივედით მე და გახიკალაზე მასთან და ყველანაირი დახმარების ასე ვთქვათ პირობა აღუთქვი და ასე შემდეგ ხო იყო ეს პრობლემა მაგრამ რაც შეეხება თვითონ იმ მოვლენებს რაც განვითარდა თებერვალში ამასთან დაკავშირებით ბუნებრივია წინასწარი პროგნოზის საშუალება ჩვენ ვერ გვექნებოდა მაგრამ ესე განვითარდა მოვლენები ჯერ გუნდისგან კაცრად მოითხოვა იმუნიტეტის მოხსნა საპარლამენტო უმრავლესობის წინაშე ქონდა ასკასთან ასეთი შეხვედრა სადაც შეურაცხყოფის ზღვარზე და ზღვარს მიღმაც ითხოვდა უმრავლესობის წევრებისგან მოიხსნათ იმუნიტეტი ეს იმუნიტეტი მოიხსნა 16 თებერვალს ენასახო იცოდა რა მოყვებოდა იმუნიტეტის მოხსნას 16 თებერვალს საპარლამენტო უმრავლესობა მოუხსნა ნიკანორ მელიას იმუნიტეტი და 17-ში გადათქვა უკვე საკუთარი პირობა რომელიც მათ შორის საპარლამენტო უმრავლესობას მისცა და 18 თებერვალს უკვე მოღალატეობრივად დატოვა გუნდი და დატოვა საკუთარი ქვეყნის ინტერესები. სხვათა შორის ის რაღაც დეტალებზე ღიად საუბრობს და ამბობს რომ ხა მართლა მელიას გამო კი არ გადამდგარ უბრალოდ დაინახა რომ ქართული ოცნება პოლიტიკური ინტერესი ქვეყნის ინტერესზე მაღლა აყენებს. და განმარტება მოისმენეთ რას ნიშნავს პარტიის ინტერესი ქვეყნის ინტერესზე მაღლა. კანონის აღსრულება ვისი ინტერესია? პარტიის ინტერესია თუ სახელმწიფოს ინტერესია? აი რაც გააკეთა მან იმის საპირისპიროს ლაბარაკობს ხო პირდაპირ დაუპირისპირდა ქვეყნის ინტერესებს ქვეყანაში სახელმწიფოში სადაც კანონი არ სრულდება
სახელმწიფოებრიობაზე საუბარი არის 17. ზუსტად ამას აკეთებდა ის 18 თებერვალს და ახლა რაღაცა ტრაფარეტული სიტყვებით ლაპარაკობს იმაზე, რომ პარტიამ დააყენავე, როგორ განმარტოთ, რას ნიშნავს პარტიის ინტერესები ქვეყნის ინტერესებზე მაღლა. კანონი არ უნდა აღსულებული. კანონის სამართლის უზენაესობა უნდა ყოფილიყო თქვეშ გათვლილი. სახელმწიფო ინსტიტუტების ფუნქცია იყო შერყეული და ასე ვთქვათ, ირადი მიზნებისთვის ხდებოდა ამ ყველაფრის. ირაკლი ღარიბაშვილი გახდა პრემიერ-მინისტრი, ახთან გომელაური იყო შინაგან საქმეთა მინისტრი, ხუთწუთიანი ოპერაცია ჩაატარეს ყოველგვარი პრობლემის გარეშე. რა იყო შერყეული? რა იყო, სად იყო პრობლემა? Проблема იყო გიორგი გახარიაში, რომელმაც უღალატა გუნდსა ქვეყანას. გიორგი გახარიაში პრობლემა თქვენ მანამდეც დაინახეთ 20 ივნისის შემდეგ, მაგრამ შინაგან საქმეთა მინისტრის თანამდებობიდან არ გაუშვით, ხო? აი, როდის უნდა თქვა ამ ფაქტორის შესახებ? რასელოდებით? მართლა მაინტერესებს. ძალიან მაინტერესებს რა ფაქტორია. ჩვენთვის პოლიტიკურად მომგებიანი იქნებოდა ამ სახლობეთქმა, მაგრამ არის რაღაცები, ეს გამოც ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია. ანუ უგიდურესად ნარკოტიკების უგიდურესად არის ეს ბევრად უფრო სხვა განზომილება და ბევრად უფრო მნიშვნელოვანი ფაქტორია. შეიძლება სუბიექტურად ჩვენთვის დღეს იყოს მომგებიანი ამის ხმა, მაგრამ სხვადასხვა მიზეზების გამო ამას მოვერიდებით, მათ შორის სახელმწიფო ინტერესებიდან გამომდინარე. კარგი, და ბოლო შეკითხვა მექნება ღარიბაშვილ, თქვენ ამბობთ, რომ ოპოზიცია 2 ოქტომბრისთვის კი არ ემზადება, არამედ ემზადება 3 ოქტომბრისთვის და ამით გარკვეულწილად საზოგადოებაში, ასე ვთქვათ, საზოგადოებას უჩენთ მოლოდინს, რომ შესაძლებელია არჩევნების შედეგების მიხედვით ოპოზიცია, ასე ვთქვათ, ისევ პროტესტის ფორმას მიმართოს, სხვადასხვა ფორმას მიმართოს და ასევე ირაკლი ღარიბაშვილი ამბობს, რომ არჩევნების შემდეგ ყოველს გაეცემა პასუხი მოღალატესაც და მტერსაც, ანუ რას აანონსებს ანონსებს მართველი გუნდი ამით? რაც შეხება ანონს, ჩატარდება 2 ოქტომბერს ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები, ვისაუბროთ 3 ოქტომბერს ჩემს პროგნოზზე და ანონსზე. ჩატარდება თვითმმართველობის არჩევნები, სადაც დამაჯერებლად მოვიგებთ როგორც პირველ ტურში კახიგალაძის არჩევნებს, ასევე რეგიონებში დამაჯერებლად თვითმმართველობის არჩევნებს და საერთო შედეგიც იქნება დამაჯერებელი. ამის შემდეგ და რესურსი რო ქუჩაში გამოვიდნენ ეგ პარლამენტი დატოვონ, ამის რესურსი საერთოდ აღარ აქვს. და ამაში არის ჩვენი დამსახურება და ჩვენი ნაბიჯების, ჩვენს მიერ გადადგმული ნაბიჯების დამსახურება. ამის შემდეგ 3 წელი აღარ გვაქვს არჩევნები, 2024 წელს ტარდება საპარლამენტო არჩევნები. ქვეყანას აქვს 3 წლის განმავლობაში დამშვიდების საშუალება, რამაც უნდა უზრუნველყოს ეკონომიკის სწრაფი განვითარება, სოციალური მდგომარეობის გაუმჯობესება, საგარეო პოზიციების გამყარება და ასე შემდეგ. ჩვენ ველოდებით ამ 3 წლიანი მშვიდი და სტაბილური პერიოდისთვის და ამაზე ჩვენ ვართ პასუხისმგებელი და ეს 3 წლიანი პერიოდი საპარლამენტო არჩევნებამდე 2024 წლამდე აუცილებლად ექნება ჩვენს ქვეყანას და იმ პოლიტიკურ ძალებს, რომლებსაც უნდათ რომ ამ 3 წლის განმავლობაში ძარიონ ეს ქვეყანა, არმის არავითარი რესურსი არ აქვს და ამას ვარ ჩვენ პასუხისმგებელი. ეს არის ჩემი პროგნოზი შემდეგი 3 წლისთვის და ერთი რამ არის კიდევ მნიშვნელოვანი. ეხა არის ძალიან მნიშვნელოვანი ამორჩეულის სრული მობილიზაცია. ხო, ხშირად გვესმის ხოლმე საუბარი, რომ რით არ დაადგა საშველი ამ ნაცმოძრაობას, რატომ არის ის ისევ და ისევ ფაქტორი. ყველაფერი არის ამორჩეულზე დამოკიდებული. რაც უფრო მაღალი იქნება ამორჩეულის მობილიზაცია, მით უფრო მაღალია იმის შანსი, რომ სრულად მიილიოს ეს პოლიტიკური პარტია ჩვენი პოლიტიკური სისტემიდან. რაც არის აუცილებელი პირობა იმისათვის, რომ ჩვენი დემოკრატიული სისტემა სწორი მიმართულებით განვითარდეს. ამ 3 წლის განმავლობაში ქვეყანას აქვს ყველანაირი რესურსი, რომ მთლიანად გააჯანსაღოს თავისი პოლიტიკური სისტემა და დემოკრატიული სისტემა. ამორჩეულის მობილიზაციაო ახსენეთ და ვიცით, რომ ამორჩეულის გარკვეულ ნაწილში ჯერ კიდევ ძალიან აქტუალურია, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული ანტიმიშა ერთი სიტყვით რომ ვთქვათ. ანუ მეგის კარდავა საქართველოში, საქართველოს საპატიმროში, ამ შემთხვევაში ქართული ოცნებისთვის არის, ასე ვთქვათ, ჯოკერი, რომელსაც ბოლო წუთს გამოიღებს, ასე ვთქვათ, სახელოდან. და ამით ამორჩეულის გარკვეული ნაწილის მობილიზაციას კი არა, დარაზმვასაც მოახდენს. ფიქრობთ, რომ მეგის კარდავას ასეთი ეფექტი ექნება წინა საარჩევნოდ? მთავარი ეფექტი უნდა ქონდეს იმის შეხსენებას, რა თქმა უნდა, რაც იყო ეს პოლიტიკური ძალა პირველი ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდში და მათ შორის იმის შეხსენებასაც, თუ რა არის ეს პოლიტიკური ძალა ოპოზიციაში ყოფნის პირობებში, ხო? ამაზე, რა თქმა უნდა, ჩვენ ვისაუბრებთ.
სამწუხაროდ ერთხელ გამიმეორებთ, რომ ხანდახან საუბრობთ რაღაცა მესამე მეოთხე სუბიექტებზე, როდესაც კიდევ ერთხელ მთავარი დაპირისპირება სამწუხაროდ ისევ ამ არჩევნებში არის ორ ძირითად პოლიტიკურ სუბიექტ შორის. ხო, ეს არის ორბოლუსიანი სისტემა, აქეთ არის ქართული ოცნება, იქით ისევ სამწუხაროდ თავისი რაღაც 25% თუ რამდენიც არის ნაციონალური მოძრაობა და შესაბამისად ეს არის დაპირისპირება, ხო, მას ცხურიათ რევანში უნდა ქვეყნის არევა იმისათვის, რომ დაებრუნონ ძალაუფლება, ჩვენ უნდა შევახსენოთ საზოგადოებას მათი წარსული, მათი აწყო და უნდა ვისაუბროთ მათ პერსპექტივებზე. ეს უნდა გახდეს, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რაც უზრუნველყოფს სამრჩევლის მობილიზაციას ოქტომბერს. ძალიან დიდი მადლობა, რომ ამდენი დრო დაგვითმეთ, მაგრამ ალბათ არჩევნებამდე ვეღარ შევხვდებით, იმიტომ რომ ძალიან ცოტა დრო რჩება, მაგრამ თქვენგან მივიღე პირობა, რომ 3 ოქტომბერს ხვდებით აი აქ ამ სტუდიაში და ვსაუბრობთ უკვე არჩევნების შედეგებზე. მადლობა, ქართული ოცნება, პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.